უკვე მაგიდასთან შემომერთებათ ნოლაშა, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ბიზნეს კონტაქტზეებად. ნოლაშა, თქვენთან საუბრისთვის რომ ვემზადებოდი გადავხედე მედიას და დაახლოებით ამავე დროს შარშან გითქვამთ ასეთი რამ ერთ-ერთი მედია საშუალებისთვის. ქვეყნის 80% უნდა იყოს ორიენტირებული ტურიზმზე, არანაირი ინდუსტრია და მეგაპროექტები ჩვენ არ გვჭირდება, რომლებიც ეკოლოგიას დაანგრევს. დღესაც ამაზრზე ხართ ბატონოლაშა. ამას მოგესალმებით ყველას. ამაზე მუდამ ვიქნები, რა თქმა უნდა, ჩვენ პატარა ქვეყნის შვილები ვარ და უნდა პირველ რიგში ვიფიქრო ჩვენ სამშობლოს. რა იგულისხმება მეგაპროექტებში? ანუ შეიძლება ეს ეხებოდეს დიდ ჰესებს, შეიძლება ეხებოდეს მაგალითად იგივე პორტს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ის რაც არაადეკვატური ზომებით იქნება ჩვენი ბუნებისთვის, ჩვენი თუნდაც წესჩვეულებისთვის, ტრადიციისთვის, ყოფისთვის, ჩვენი უმთავრესი სიძლიერე ამ ქვეყნის არის ჩვენი მრავალფეროვანი პატარა და მრავალფეროვანი ქვეყანა და ეს აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ. აბასთუმნის პროექტი თუ არის მეგაპროექტი, მაშინ ასე გკითხავთ და რა ხდება ამ პროექტთან მიმართებაში დღეს? პირიქით, მეგაპროექტი კი არა, პირიქით არის ის, რომ აბასთუმანი პრაქტიკულად ემიჯნება ბორჯომ-ხარაგაულის უმსხვილეს დაცულ ტერიტორიას, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ მთელს ევროპაში, ამდენად ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, ეს კი არა შეიძლება არც კი გამოჩნდეს ეს სასტუმრო კომპლექსი, თუ ძალიან არ მიუახლოვდა ადამიანი ამ დაწესებულებას. და რა ხდება დღეს ამ მიმართულებით, რა ეტაპზეა, ესე ვთქვათ, ეს პროექტი? პარალელურ რეჟიმში მშენებლობა და პროექტირება მიმდინარეობს, როგორც ისეთ ჩვენ ყოველთვის ჩქარობთ, სასურველი იყო ჯერ პროექტი სრულად დამთავრებულიყო, მაგრამ მიწის სამუშაოების, შემოღობის სამუშაოები დასრულების სკენარი და თან უკვე მთავარი შენობის სამუშაოები რომ დაიწყოს, ცირედ ირჩება პროექტირებით. შეგვიძლია ვთქვათ, რა არის ამ პროექტის საინვესტიციო ღირებულება? რა თქმა უნდა, ეს ამ წუთისთვის 26 მილიონი დოლარი არის პროექტის ღირებულება. არის 140 ნომერზე გათვლილი, ესე ვთქვათ, რიზორტ, ანუ კურორტი არის. იცით ჩვენ აბასთუმანში ასევე ამ კომპლექსის გარდა გვეკუთვნის სამეფო აბანოები, რომლის რეაბილიტაცია პარალელურ რეჟიმში გაგრძელდება. თქვენ ასევე აქცენტს აკეთებდით სასტუმრო ბიზნესის პრობლემებზე, მთავრობისგან აქტიურად ითხოვდით სეზონური დაბეგვრის შემოღებას. დღესაც დღის წესრიგში დგას თუ არა ეს საკითხი და იმ შეხვედრების დროს, რომელსაც ესწრებოდით თქვენ პრემიერთან გიორგი კვირიკაშვილთან, თუ დგება ეს საკითხი ისევ აქტიურად? სეზონურზე მე გადავერთე, იმიტომ ზოგადად რეგიონალური სასტუმროების ქონების გადასახადისგან ან განთავისუფლება, ან მნიშვნელოვანი შემცირება ვიდრე დედაქალაქთან. ეს უკვე რამოდენიმე წელია ამ თემაზე ვაყენებ საკითხს, მაგრამ როგორც მინიმუმ სეზონურობა მაინც კრიტიკულად მნიშვნელოვანია. არაფერს ვამბობ თქვათ აჭარაში, რომ მოსით სამთვიანი პიკური დატვირთვა აქვს სასტუმროებს, იქ უნდა იყოს აუცილებლად სეზონურობა, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ თუშეთშიც კი იგივე მთელი წელი გადასახლს ვიხდი, როცა მოწყვეტილია დანარჩენ სამყაროს 9-თვე, 8-თვე მაინც ეს ტერიტორია. და რა უკავშირდებულობთ მთავრობისგან და რატომ არ არის მაშინ დაძრული ეს საკითხი, როგორ ფიქრობთ? აი რა, ჩვენც გადასაწყვეტი უამრავი საკითხია, მე მგონია და დარწმუნებული ვარ, რომ დღის წესრიგში აქვთ შეტანილი ეს საკითხი და გადაწყვეტილი. მე კომპლექსურია არის გადასახადების გადახდიდან თავის არიდების შანსები დასახვეწია, რა თქმა უნდა. რაზეც ახლა საუბრობთ, მოგების გადასახადის თემა პრიორიტეტულია, რა თქმა უნდა, მაგრამ არანაკლებია. და ჩვენ თუ არ დახვდით ტურისტებს, რომელთა რიცხვიც მთელი საქართველოს მთავრობა ექნება, თუ რიგითი მოქალაქეები ვამაყობთ იმით, რომ იზრდება მაჩვენებელი შემომავალი ტურიზმის, უნდა დავახდოთ კონკრეტული ფასილიტი, ესე ვთქვათ. ანუ რეალურად მოგების ეს ტონური მოდელი ვერ იქნება ცალსახად ხელშემწყობი ფაქტორი და რეალურად მაინც დგება დღის წესრიგში ეს სეზონური დაბეგვრის მოწესრიგების თემა, თქვენ ამას ამბობთ? რა თქმა უნდა, ეს ცალკე თემა აბსოლუტურად განსხვავებული მოგების გადასახადისგან. მოგების გადასახადს თავის უკიდურესად დადებითი მომენტები მოხვება,
მაგრამ რეგიონი და ქონება ეს სხვა თემაა კიდე. დიახ. თქვენ კიდევ ერთი განცხადება მინდა რომ შეგახსენოთ. თქვენ ასეთი რამ გაქვთ თქვამი, ეს 2013 წელს თქვით რომ ბიზნესისთვის თავისუფლება არის გადამწყვეტი და თუ უზრუნველყოფილი იქნება ბიზნესისთვის ეს თავისუფლება, მაშინ საერთოდ ვერ ხედავთ რა საჭიროება შეიძლება არსებობდეს მაგალითად იგივე ბიზნეს ომბუდსმენის ქვეყანაში, თუმცა დღეს ჩვენ ხედავთ რომ ბიზნეს ომბუდსმენთან ესე ვთქვათ კომუნიკაცია არის ყველაზე აქტიური კომუნიკაცია ბიზნესის მხრიდან და ფაქტია რომ ბიზნეს ომბუდსმენის საჭიროება დღეს დგას. თქვენივე ლოგიკით თუ ვიმსჯელებთ შეგვიძლია ვთქვათ რომ მარც ისე თავისუფალია დღეს ბიზნესი საქართველოში? არა, მე ვიტყოდი რომ აბსოლუტურად თავისუფალია ბიზნესი და ეს ნამდვილად საამაყოა ყველასთვის. ჩვენ აბსოლუტურად არც ერთი მიმართულებით შიში არ არსებობს, რაც უკიდურესად მნიშვნელოვანია კაპიტალის მოდინებისთვის. რაც შეეხება ომბუდსმენს, გააჩნია პრიორიტეტები. იყო დრო, როდესაც არ დაჭერას ებრძოდა ბიზნეს ომბუდსმენი და დღეს შეიძლება ბიუროკრატიას ებრძვის ან კანონის მოდიფიკაციას ისე, რომ გამარტივდეს. აი, doing business სულ მეორე მაჩვენებელია, რომელშიც ჯერ კიდევ კარგი პოზიციები გვაქვს სოფლიოში ჩვენ და მე ვფიქრობ ბიზნეს ომბუდსმენი ძალიან კარგად დასრულებს ამას ბოლო წლებია და კიდევ უფრო უნდა გააფართოვოს მოქმედება, რომ გამარტივდეს ბიზნესის კეთება ამ ქვეყანაში. ახლა მე შეიძლება კიდევ მოახერხო ურთიერთობა ჩემი წარსულიდან და ჩემი ასაკიდან და გამოცდილებიდან გამომდინარე, მაგრამ ბიზნეს ომბუდსმენმა და მთელმა მთავრობამ უნდა იფიქროს დამწყებ ბიზნესზე. აი, ახალგაზრდა რომელმაც დაამთავრა დღეს სასწავლებელი დასავლეთში თუ საქართველოში და უნდა შევიდეს ბიზნესში. აი, მისთვის უნდა ყველა კარი ღია იყოს და ნებისმიერი ჩინოვნიკი ზრუნავდეს, რომ ამ ადამიანს ხელი არ შეეშალოს, რომ მან არ დატოვოს ქვეყანა მომგებიანი ბიზნესის შექმნას, აი უნდა ვიზრუნოთ ყველამ ერთად, რომ მას კონდეს მომგებიანი ბიზნესი. აი, doing business-ის რეიტინგი ახსენეთ, ანუ მნიშვნელოვანია ეს რეიტინგები რეალურად ინვესტორებისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის იძლევა ეს მნიშვნელოვან ინფორმაციას და მაშინ ამ კონტექსში მინდა გკითხოთ, ხშირად როდესაც დავუშვათ უკან დახევა ახოლმე და ასე შემდეგ ხდება აპელირება იმასთან დაკავშირებით, რომ აი მეთოდოლოგია შეიცვალა და ახლა სხვანაირად ითვლიან და ასე შემდეგ, თქვენთვის დამაკმაყოფილებელი არის ხოლმე ამ ტიპის არგუმენტი? აი, ხელისუფლების ვერ ვიგებ რა კუთხით სამ თვეში უკან დახევა ვისმია როგან დახევა. აა, მაგალითად, როდესაც უარესდება მდგომარეობა ამ რეიტინგებში, საქართველოს რეიტინგებში, საქართველოს პოზიციები ხშირ შემთხვევაში და ეს მოვისმინეთ ჩვენ ბევრ შემთხვევაში, რომ რეალურად არის მეთოდოლოგიური ცვლილებებით გამოწვეული ეს უკვე. ჯობია თავს დააბრალონ, აღიარონ. აი, ხა შეიძლება მრავალი რაღაც კონკრეტულ რაღაც მომენტში თუ იგრძელვა და შეგრძელდება და უარესდება თქვა 6 თვე ან მეტი უკვე არგუმენტი და გამართლება არ არსებობს. აა, კარგით, ასევე რეგულაციები და ბიუროკრატია ახსენეთ. ფაქტიურად ალბათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საგადასახადო ადმინისტრება, რეგულაციები, ნაწილობრივ და ბიუროკრატია, ეს არის ის პრობლემები, რომლებზეც უკვე არამხოლოდ ბიზნესი საუბრობს, არამედ მთავრობამაც ნაწილობრივ აღიარა, რომ რეალურად არსებობს ეს პრობლემები და იგივე პრემიერიც გიორგი კვირიკაშვილი სწორედ ამაზე აკეთებს აქცენტს, როდესაც რეფორმებს აანონსებს ხოლმე. თქვენ თუ შექმნიათ მსგავსი პრობლემები და როგორ ჭრით ხოლმე ამ პრობლემებს? უკიდურესად ძალისხმევა შეიძლება ამგვარი პრობლემების გადაჭრას, ამდენად სულ ამბობ, რაც ჩვენ გვაკლია და რაც აუცილებლად მისაღწევია. დაიწყო ეს რამოდენიმე წელია უკვე და ეს პრეცედენტული სამართლის პრინციპების, შეიძლება ვერ იყოს ზუსტად ბრიტანული სამართალი ან ამერიკული სამართალი, მაგრამ აუცილებლად უნდა დაიწყოს სასამართლო ხელისუფლებამ პრეცედენტების გამოყენება, კარგი პრეცედენტების, რა თქმა უნდა, რამაც მიღებული გადაწყვეტილებების შემდეგ დროში გაამართლა კიდევაც. არ ვიძახოთ წლების განმავლობაში, მოკლევადიან პერიოდში გაამართლა. ეს სისტემა არის უმნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მოქნილი იყოს თავრობა. დიახ, აი, თქვენ ხართ იმ ბიზნეს ასოციაციის წევრი, რომელსაც საკმაოდ მოკლე პერიოდში, ესე ვთქვათ, არაერთხელ მოუწია უკვე დაუშვათ საკონსტიტუციო დონეზე და კონსტიტუციოს, დიახ, საკონსტიტუციო დონეზეც კი განეხილა, ანუ ეს რეგულაციები და მათი მიზანშეწონილობა. ანუ აი, რა პროცესთან გვაქვს საქმე? არის ხელისუფლება თანმიმდევრული თავის პრო ბიზნესურ, ესე ვთქვათ, დამოკიდებულებაში? მე ბიზნეს ასოციაციაში, სადაც უმსხვილესი ბიზნესი არის წარმოდგენილი საქართველოში, ვარ ვიცე-პრეზიდენტი და უკვე მე-7 წელს ითვლის ასოციაცია. მოგესალმებით, ჯერ კიდევ იმთავრობის დროს დავიწყეთ მუშაობა და თანმიმდევრულობა
უფრო ამ სიტუაციაში ვერ გამოდგება ეს სიტყვა ჯობია თქვა რომ აი ჯაჭვია გადაწყვეტილების ჯაჭვია სადაც არის უმნიშვნელოვანესი რგოლები ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რგოლი არის სასამართლო ინსტიტუტი რომელმაც უნდა შეასრულოს ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი რო ჯაჭვი მუშაობდეს ამდენად ვამბობთ აი ეს უმნიშვნელოვანი რგოლების წინ წამოწევა მათი დაწევა პროცესებისადმი უნდა მოხდეს ხა მოგების გადასახადი მიიღოს გაუქმება მიიღოს სახელმწიფომ და ცლობით გაიჭედოს სასამართლო დავები ან არარაციონალური, არაადეკვატური ბიზნეს, არაადეკვატური გადაწყვეტილებები მოვიდეს სასამართლოდან ეს არის რეალურად ერთ-ერთი გამოწვევა ბიზნეს დავები, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ დღეს, რომელიც დგას რეალურად როგორც პრობლემა. არ მინდა სასამართლოთი შემოიფარგლო, იმიტომ რომ მთელი დასავლეთი გონურულობაზე აგებული ჩინოვნიკის გადასას ყოველთვის იძლევა კანონი ამის საშუალებას ზედმიწევნით გაწერილია როგორ უნდა იმოქმედოს ჩინოვნიკმა ამ თუ იმ კონკრეტულ შემთხვევაში მაგრამ პრაქტიკულად როგორ გამოიყენებს ეს არის მთავარი ანუ ფიქრობთ რომ დაუშვათ იგივე მოსამართლეთა კვალიფიკაცია შეიძლება იყოს პრობლემა მოსამართლეები მოგეწონათ მოსამართლეები ერთია ვამბობ ნებისმიერმა ჩინოვნიკმა უნდა მიიღოს გონივრულად გადაწყვეტილება არ შეიძლება უთხრა ბიზნესმენს მათ შორის ახალგაზრდას რომელიც დამწყებია კანონში ესე წერია მაშინ შერაში გჭირდები რაში გიხდით ხელფას კანონი თუ წერია მან უნდა აუცილებლად კონკრეტული მომენტი ხო ვიცი ციხე სამართალში არის მკვლელობა და მისი რამოდენიმე სახეობა არის, არის გაუფრთხილებლობით, არის გადამეტებით, არის დამამძიმებელი გარემოებები, ასევე ჩვეულებრივი მომენტია ეს ბიზნესშიც. კი ბატონო, წერია ესე მაგის კონკრეტული кейსი, მოგძანდი და შეისწავლე კარგად. კაბინეტიდან არ გადაწყვეტო. ჩაერთე თუ საჭიროა და არა გაგიმდენი გამოცდილება ამ თუ იმ მიმართულებით ექსპერტებს ხოვე. ამ კომუნიკაციის ნაკლებობაზე მიუთითებს. გადაწყვეტილებები რომ ხოლმე წავიკითხე კანონში ესე წერია და ისეა. არ მაინტერესებს რა მოყვება, უნდა ღრმა ევალება